ვიცივი სახლები. ლუდიკოვა, სტანჩიკოვი. მერე პავლე სტანჩიკოვი. კოსტა სტანჩიკოვი. მიხა სტანჩიკოვი. ალექსანდრე სტანჩიკოვი. ესნები ვიცი. ცოლი ხავდა ჩემ მამამ თილის მამას ლუდიკოვსა. რაბათელი. ეგრები ვიცი და სხვები არ. ომი ყოფილა დედი, როგორც სამამულო ომი და ეს ჩემი მამანთილის მამა რავი აქედან ფეხი არ ჰქონია და აქ ჩამოსულა და ისეთი დიდი მამული მუციან დედი რო მოკლედ გექტრობით რაც მისესულა 5-6 გექტრით მისეს ამ ცხონებული ჩვენ მამანთილის მამასა და აქ ჩამოვიდნენ და 4 ძმანი იყვნენ ესა ძმათლა ფიცი ერთი ასპინძაშია ორი კიდე ისაც ვიცი მაგრამ დაიღალი 4 კაცი ნამ და ასე ეს 4 კაცი აქეთკენ წამოსულა და მამული დიდი აუყია. ეხლა ქართულს წერენ და ჩემ შვილსა არ უწერია, რა ერია. სტანჩიკოვსკი ვართ. სტანჩიკოვი კი არა, სტანჩიკოვსკი. და იმ წერილში არის სტანჩიკოვსკი, მე ადრესი მაქვს.